ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, განვაგრძობთ გამოშვებას დასაქმების სახელმწიფო მინისტრის აპარატის წარმომადგენლები დღეს კახეთს ესტუმრნენ და პირადად გაეცნენ თუ როგორ მიმდინარეობს კახეთის რეგიონში სამუშაოს მაძიებელთა აღრიცხვის და მონაცემების ბაზაში შეყვანის პროცესი. დასაქმების სახელმწიფო მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ რამიშვილი გურჯაანის რაიონში სესიაშვილების ოჯახსაც ესწრა, რომლის ორმა წევრმა სამუშაოს მაძიებელთა კითხვარი უკვე შეავსა. სამუშაოს მაძიებელთა აღრიცხვის პროცესი საქართველოს 25 ქალაქში გრძელდება. დასაქმების სახელმწიფო მინისტრის აპარატის წარმომადგენლები დღეს კახეთის რეგიონს ესტუმრნენ. სახელმწიფო მინისტრის მოადგილე ლაშა ჭკადუა აგენტებს გაისაუბრა და გაეცნო, როგორ მიმდინარეობს კახეთის სამ ქალაქში, გურჯაანში, თელავსა და საგარეჯოში სამუშაოს მაძიებელთა ბაზის შექმნის პროცესი. შეხვედრა გურჯაანში გაიმართა. Დღეს შევხვდით კახეთის რეგიონში დასაქმების აგენტებს, სადაც მათთან ერთად გავიარეთ ის საკითხები, რომელიც აქტუალურია მოსახლეობასთან შეხვედრის დროს, სადაც მიმდინარეობს სამუშაოს მაძიებელთა ანკეტირების პროცესი. ეს პროცესი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შეიქმნას ერთიანი ბაზა. ძალიან ბევრი მომართვიანობა არის სოციალური მომსახურების სააგენტოს განყოფილებებში, რაც შესაბამისად ნიშნავს იმას, რომ ძალიან აქტიურად ჩაერთო აი ამ პროცესში მოქალაქეთა ის კატეგორია, რომლებიც არიან სამუშაოს მაძიებლები. პარალელურად დასაქმების სახელმწიფო მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ რამიშვილი გურჯაანის რაიონში სესიაშვილების ოჯახს ესტუმრა და სამუშაოს მაძიებელთა კითხვარის შევსებას პირადად დაესწრო. სესიაშვილების ოჯახის ორმა წევრმა დასაქმების სურვილი გამოთქვა და ნიკოლოზ რამიშვილმა მათ სამინისტროს სამომავლო გეგმები გააცნო. ჩვენი დასაქმების აგენტები ავსებენ ამ ანკეტას იმისთვის, რომ რაც შეიძლება მაღალხარისხიანი ბაზა მივიღოთ მონაცემთან, რომელშიც შევა როგორც დამსაქმებლისგან მოწოდებული ვაკანსიები, ასევე ის სამუშაოს მაძიებელთა ისია, რომელზეც ჩვენ ვმუშაობთ. გამოვკითხეს რა შეგვიძლია, რა განათლება გვაქვს, სად შეგვიძლია სურს დასაქმება. და გითხრას, რომ ჯერ ტრენინგი ფებრუარში და შემდეგ გადასაქმები. დასაქმების სახელმწიფო მინისტრის აპარატი ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად სამუშაო მაძიებელთა ბაზის შედგენას აგრძელებს. ამ დროისთვის კახეთის სამ ქალაქში, თელავში, გურჯაანში და საგარეჯოში 3000-მდე კითხვარია შევსებული.